პატარა წლის შემდეგ, რასაც დღესაც ვაანალიზებ და დღემდე პრობლემა ეს არის საზოგადოების დამოკიდებულება. თუ 9 წლამდე მაგალითად ვიყავი ჩვეულებრივი ბჭყალებში, რა თქმა უნდა, ადამიანი ბავშვი, 9 წლის მერე გავხდი არაჩვეულებრივი ქუჩაში, საყიდლებზე, სხვაგან, ყველგან, აბსოლუტურად ეს იგრძნობოდა და, ну, რა თქმა უნდა, ეს იყო ყველაზე რთული გადასალახი. დღესაც გრძელდება, მაგრამ დღეს უკვე, ну, მნიშვნელობა აღარ აქვს ამას ჩემთვის. ყველაზე მეტად გამაღიზიანებელია, როდესაც ვინმეს ეცოდები. თუ მე მჭირდება დახმარება, მივდივარ კონკრეტულ ადამიანთან და ვეუბნები, აი, ეს მინდა და თუ შეიძლება დამეხმარეს და ვთხოვ, რომ დამეხმაროს. დანარჩენი იმის იქით, მე არანაირი დახმარება, არანაირი შეცოდება, არანაირი ზედმეტი ყურადღება არ მჭირდება საზოგადოებისაგან. ჩვეულებრივ შემთხვევაში ადამიანებს ჭირდებათ ხო ვიღაცები ძალა და საყრდნობი, რომელსაც დაეყრდნობიან. ჩემ ცხოვრებაში ესეთი ადამიანი არის დედა. სულ მაგას ვეუბნებოდი. ან ისწავლე, ან არაფერი იქნება. შენი ერთადერთი იარაღი ეგ არის, რომ შენ მე არ ვიქნები და мама არ იქნება მთელი ცხოვრება ცოცხალი და არ შეგვეძლება, რომ შენ ელემენტარულად გაარსებოთ. Ну, პურის ფული გამოიმუშავ და პური იმას ქნათ, ხო? მე ჩვენც მოხუცდებით და შენ უნდა მოგხედო ჩვენ. ნამდვილად. იმიტომ რომ რა ვიცი, შვილი ხარ და უნდა მოგხედო. ყველაზე რთული მაინც იყო აი სამსახურის პოვნის ძიების პროცესი, იმიტომ რომ უნახავთ ჩემი რეზიუმე, ძალიანაც მოწონებიათ, მაგრამ ფაქტის წინაშე რო აღმოჩნდებიან და დამინახავენ, მერე ხდება რაღაც პრობლემა და იქ იწყება და უпростоრეთ იქ მთავრდება ყველაფერი. სახელმწიფომ უნდა დანიშნოს მე რომ ჭირდება ასისტენტი, უნდა დამინიშნოს ასისტენტი და იმას თანხა უნდა გადაუხადოს და ხელფასი უნდა გადაუხადოს და ეხა დედა ჩემი რომ მომყვება და შუა დღეს რომ ხვდება იქ რა ქვია გალერეაში სპორტზე რომ მომყვება დედა ჩემს იქნება სხვაგან უნდა წასვლა იქნება საერთოდ არ უნდა ჭა ან იქნება მე არ მინდა დედა ჩემს კი არა მე არ მინდა რომ ყველაფერში დედა ჩემი მყავდეს